Ახლა ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის პატიმართა უფლებების დაცვის კომიტეტის თავმჯდომარემ დღეს მედიას დასავლეთ საქართველოში სასჯელ აღსრულების სისტემის მონიტორინგის შედეგები გააცნო. თამაზ ბაკურიძის განცხადებით, ციხეებში კვლავ ფართოდაა გავრცელებული ადამიანის უფლებათა ხელყოფა. საპატიმროთა უმრავლესობა გადატვირთულია, ცუდად მიავდება და ანტისანიტარია სუფევს. პატიმრები არაადეკვატურ საკვებს და სამედიცინო მომსახურებას იღებენ. Ბევრი პრობლემა, რომელიც იქ დღეს არსებობს, შექმნილია თავად სასჯელ აღსრულების სისტემის მიერ. Ანუ დაწესებულების ხელმძღვანელი პირები გულგრილად ეკიდებიან პატიმრობაში მყოფი ადამიანების ბედს და მათი მიზეზით ძალიან ხშირად იღუპება ადამიანები. Აქედან გამომდინარე ყველა ამ დაწესებულების ხელმძღვანელი თანამონაწილე ხდება ადამიანის მკვლელობაში. Ეს არის სისხლის სამართლის მოქმედი კოდექსით დასჯადი.